ეს საჩხერეა, სააკაშვილმა 700-ის კამი დადგა. შთამბეჭდავად გამოიყურება, მაგრამ მხოლოდ 700-ი კაცია. ეს თბილისია, შთამბეჭდავია, ბოკერია, ამ დროს სულ 1200-ის კამი დადგა და კადრში 1125 კაცს ხედავთ. ეს ქუთაისია, ახალგაზრდა პატრიოტთა შეკრება, 1100-ის კამია და ფეხზე კიდევ 400 კაცი დგას. მხოლოდ იმერეთის ახალგაზრდობა. ეს თბილისია, 30000 პატრიოტი შევიკრიბე. შემოხაზე ნომერი 2.